ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება რა. იცი რა მაინტერესებს, აი თქვენ თან რომ მოდიან ხოლმე ოპოზიციური პარტიები შეკრებაზე. აი ყოველს თავი საჭმელი მოხდო, თქვენ საჭმელს ჭამენ ხოლმე, თქვენ ხარჯზე არიან. ეგ მაინტერესებს. ხო, ჭამო ხარჯზე ჭამენ და მოვა. ა, ნაჭამები მო 2-3 საათი საჭმელი საჭმელს ყორბოთ. ა, ნაჭამები მოდიან ხოლმე? კი, თუ გაინტერესებს მოწმერე რა. შეგეკითხა ხარჯზე თავი. არა არა მაინტერესებდა თქვენ ხარჯზე ხო არიან ხო არ არიან მე თქვენ ხარჯზე რა ამის ყოველდღიური ზედარი არა არა მოდიან და მიდიან რამდენი არა რამდენი ხანის არიან ახლა რამდენი ხანია დადიან და ახლა თქვენ ხარჯზე ხო არ არიან მე თქვენ მაგაზე არა დავინტერესდი ახლა ნათელაშვილზე გაჭირვებული კაცი ვარო და ახლა მე შემილია რაღაცა არა დახმარება მინდა და